ნიკამელიას შტურმით აყვანის სპეცოპერაციამ საპროტესტო აქციაზე აპოლიტიკური მოქალაქეებიც გამოიყვანა. სამოქალაქო საზოგადოებას დღეს პაციენტების მიღების შემდეგ შეუერთდა ანზორ მელიაც. შვილის დაკავების სიმძიმეს ოჯახს იმის რწმენა უმსუბუქებს, რომ საზოგადოება ამ საკითხში ერთიანია. ანზორ მელია ამბობს, რომ მისი შვილი სიმართლისთვის იბრძვის. მე ექიმი ვარ. ჩემთან ჩამოდიან მთელი საქართველოდან, რაიონებიდან. ჩაწერილები იყვნენ და რა უფლება მქონდა მე რომ დღეს არ მოვსულიყავი და არ გამესინჯა ეს პაციენტები. ოპოზიციური პარტიის ლიდერი დააპატიმრეს, თუმცა მის მამა ანზორ მელიას დღეს ჩვეული სამუშაო დღე ჰქონდა. კარდიოლოგმა დღის პირველ ნახევარში პაციენტები მიიღო. ამბობს, რომ აქამდე შვილი საპროტესტო აქციებზე არ უშვებდა, ახლა კი ვერ აუკრძალავს. თავისუფალია და ამიტომ საპროტესტო აქციას უერთდება. თქვენი მეუღლე როგორ გრძნობს თავს, ეხლა რო იყო? კარგად, ვაჟკაცურად გრძნობს თავს, იმიტომ რომ ვაჟკაცურად ვიყავიო, როცა დაიჭირეს, მაგრამ ეხლა რომელიღაც არღზე უნახია, რომ ზემოდან გადაღებული იყო ნიკა როგორ ჩაყავდათ და ამაზე ავდირდიო. ნახეთ თქვენ? გავრცელდა ეს კადრები, თქვენ არ გინახავთ? არა, არ მინახე. როგორ მიდიოდა ნიკა? ხნეთი იყო ძალიან. ხო? რა ვიცი. თქვენთანა ვართ ყველანი. მალოდ. გზა სამსახურიდან სახლამდე და მერე მთავრობის კანცელარიამდე ფორმულას კამერასთან ერთად გაიარა. აქციებზეც არ გიშვებდათ ბატონი ნიკა ეხლა? არა, არ მიშვებდა, ეხლა თავისუფალი ვარ. ასე გაგრძელება არ შეიძლება. ნუ დავტოვებთ საქართველოს. სიკეთე ბოროტებაზე ყოველთვის იმარჯვებს და შეუძლებელია რომ არ გავიმარჯვოთ. მით უმეტეს ასეთი მხარდაჭერა აქვს ჩემ შვილს. საერთაშორისო მხარდაჭერის და მკაფიო პოზიციის იმედი აქვს. ამბობს, რომ მის გარშემო ოჯახში, ციხეში ამ დრომდე არავინ ყოფილა და საპატიმროში არც მისი შვილის ადგილი არაა. ნიკამელიას მხარდასაჭერ აქციაზე მამამ დღეს შვილი და მისი თანამებრძოლები გაამხნევა. შემდეგი როგორი კამლაუზოგარი როგორი ენერგიული არის მაგრამ ეს აინახე რომ შეიყვანე თქვენები თქვენ მოцат ყველას დიდი მადლობა. ოპოზიციური პარტიის ლიდერის ნიკამელიას დაპატიმრების სპეცოპერაციამ და ძალადობრივ მოქმედებებმა საზოგადოება ისევ ქუჩაში გამოიყვანა. მწერალი ლაშა ბუღაძე ამ სცენარს არ ელოდა და ფორმულას ეთერში ქართული ოცნების წევრებს კიდევ ერთხელ მიმართა. მე მინდა მივმართო უპირველეს ყოვლისა ახალგაზრდებს კიდევ და კიდევ, ვინც ამათთან ერთად არიან. დროზე გაემიჯნონ პოლიტიკოსები ივანიშვილს. ნუ გაყვევიან აი ამ პოლიტიკურ მოუსავლეთში, იგივე თალაკვაძეს, რომელსაც ოდესაც ვიცნობდი როგორც კულტურულ ადამიანს, იგივე დათო ბაქრაძეს, რომელსაც ასევე ვიცნობდი როგორც ღირსეულ ადამიანს საქართველოს ელს ამერიკაში. გაემიჯნეთ ამ ხალხს. ეხლა რიმა ბერაძეს და იმას ვოლსკის რა უნდა მოუწოდო, ესენი ბუნებრივად გრძნობენ თავს კომუნისტურ და საბჭოთა და რუსულ სივრცეში. კიდევ ერთი ახალი პოლიტიკური პატიმრის მხარდასაჭერად აქციაზე გიორგი რურუას ცოლი, სოფო სიხარულიძე მივიდა. დაემატა ერთი პოლიტპატიმარი, ჩემი აზრით თუ არ დასრულდება ქვეყანაში ზოგადად პოლიტიკური დევნა, ეს პროცესი ასე არ დასრულდება და გაივსება ციხეები პოლიტიკური დევნილებით. სამოქალაქო საზოგადოების წევრები ამბობენ, რომ დღევანდელი საპროტესტო აქცია ანტირუსული აქციაცაა. მონაწილეები დღეს ამბობენ, რომ ხელისუფლება ამგვარი ქმედებებით ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებას ხელს უშლის. ელოდით ასეთ მძიმე ღამეს? ველოდი მაინც დღეს მოხდებოდა, მაგრამ ასაკურველია მოსალოდნელი იყო გუშინდელი სიტყვების შემდეგ, რაც მოვისმენთ პარლამენტში. მაქვს საერთაშორისო მხარდაჭერის იმედი. აი ამ შემთხვევაში ერთხელ და სამუდამოდ საქართველოს უნდა თქვას, რომ მისი ადგილი არის ევროპაში. ყოველად სამარცხვინო ხელისუფლება გვყავს საქართველოს ისტორიას. ბოლო 30 წელია ასეთ სამარცხვინო ხელისუფლება არ ყოლია. სამოქალაქო საზოგადოებამ კანცელარიიდან პარლამენტის წინ გადაინაცვლა. აქცია ისევ უცნაურ მისამართზე ქვეყნის მთავარ გამზირზე გაგრძელდა. სხვადასხვა პროფესიის, ასაკისა და პოლიტიკური გემოვნების მქონე ადამიანები დღეს ყველაზე მეტად ისევ უსამართლობამ გააბრაზა.
ეს არ არის ბოლო პატიმარი, ბოლო უსამართლოდ დაჭერილი პატიმარი, რომელიც ამ ქვეყანას ეყოლება. მე მგონია, რომ შემდეგი სამიზნე იქნება კრიტიკული მედია აუცილებლად, იმიტომ რომ აქ და ძალიან იცით როგორ ჩანს ცინიკურად ჩანს ის რომ კობახიძემაც თქვა დღეს რომ დასავლური კურსისთვის კურსის შეცვლას არაპირებენ. ყველაზე დიდი ოპოზიციური პარტიის ლიდერი ციხეშია. სამოქალაქო საზოგადოება კი ფიქრობს, რომ ნიკა მელიას დაპატიმრებით ხელისუფლებამ წითელი ხაზები გადაკვეთა და ამ ჩატარებული სპეცოპერაციის გამო სანქციები და მძიმე საფასურის გადახდა ელოდება.